ახალკი რაც შეეხება ვიზაჟისა და კოსმეტიკის ტენდენციებს, უახლოეს მომავალში მაღაზიებში გამოჩნდება ახალი წიგნი მაკიაჟის ანბანი ქართველი ქალბატონებისათვის, რომლის ავტორიც გახლავთ 26 წლის ანი მწითურიძე. სოციალურ ქსელში ამ წიგნის ანოტაციის შესახებ წერია შემდეგი: ეს არის წიგნი, რომელიც სპეციალურად იმ ქართველი ქალბატონებისთვისაა დაწერილი, რომლებსაც სურთ უფრო მეტი შეისწავლონ ბუნებრივი სილამაზისა და მაკიაჟის შესახებ. ეს წიგნი არის სილამაზის სრულყოფილი პაკეტი, რომლის გარეშეც ყოფნასაც არცერთი ქალბატონი არ მოისურვებს. დამეთანხმებით, რომ საკმაოდ თამამი და ამბიციური განაცხადია, რომლის შესახებაც უფრო ფრთლად ამ წიგნის ავტორი თავად ისაუბრებს. საუბართან ერთად ანი მწითურიძე უფრო მეტი თვალსაჩინოებისათვის თავისი წიგნის მიხედვით ვიზერს ცნობილ ქართველ მოდელს მარიტა ჯანაშიას გაუკეთებს. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისათვის. გამარჯობათ. გამარჯობა. ეგ თქვენ ორნი მოხვედით ფაქტიურად, ხო? დაბრძანდით. როდის ელოდებით? იმედია დღევანდელს გვაცილებს. მეც ვიტოვე. სადაც ერთი კვირის სხვადასში. ერთ კვირაში ელოდები ჩვილს. ძალიან კარგი და წიგს როდის ელოდებით? რა ვიცი, რაც მალე ვიცოკეთესი. თქვენ ბრძანეთ, რომ ეს არის პირველი წიგნი ქართველი ქალბატონებისათვის, როგორ უნდა მოუვარონ მათ თავს, როგორ რა კოსმეტიკა მოიხმარონ, ბუნებრივი თუ დეკორატიული? რატომ გადაწყვეტეთ ამ წიგნის დაწერა? პირველ რიგში ალბათ უბრალოდ იმიტომ, რომ მიყვარს ეს საქმე. ძალიან მეყვარს გალამაზება ადამიანების. მე როცა გამოჩი დავაკვირდი, რომ ეს კარგად გამომდის. ძალიან მოთხოვნადი არის ჩემი მეგობრების წრეში, ხშირად ვუკეთებ მათ მაკიერს და თავი თქვენ ისტორიკოსი, დიპლომატი, განდალი პროფესია. სხვა პროფესია მაქვს, დიპლომატიური მაქვს დამთავრებული და არანაირი შეხება მქონია ამ ხრივ რომ ესწავლა. ერთადერთი უბრალოდ ის რომ ხატავდი ბავშვობიდან. და ვატარებდი რაღაც პერიოდულად პატარა გამოფენებს, მაგრამ ისე რომ მე მესწავლოს ვიზაჟი ან კონკრეტულად კურსებზე მე არის ეგეთი არა. ანუ თვითნასწავლე. დიახ, მე თვითონ დროთა განმავლობაში ბევრ რაღაცა ვისწავლე, ჩემი წავიკითხებ, ნახეთ. ზედათ ჩემ თავზე იყო რა თქმა უნდა მთელი პრაქტიკა. გიყვართ თქვენ თვითონ გაკეთება ვიზაჟი? მე ყვარს სიამოვნებს რაღაცნაირად თავს გრძნობ. ხო, ეხაცაა რაღაცა ისეთი ვიზაჟი გიკეთეთ. ისეთი მომენტიც არის, რომ უხდება ქალს და რატომაც არა თუ შეუძლია. წიგნის დაწერის იდეა როგორ მოგივიდათ? მაინტერესებს საერთოდ თუ იყო წიგნი ქართულ ენაზე, აი მაკიაჟის და დეკორატიული ან სამკურნალო ეგეთი კოსმეტიკის შესახებ და რამე. საზღვარგარეთ ძალიან ბევრი. ძალიან დიდი არჩევანია უცხოეთში და საქართველოში ფაქტიურად არ არის. ეს სულ ფიქრობდი, როდესაც სტუდენტი ვიყავი, როდესაც ვიწყებდი ამ ყველაფერს ჩემ თავზე გამოცდას, რომ აი ესეთი წიგნი მე რომ მენახა ქართულ ენაზე თავის დროზე, ბევრ რაღაცას უფრო ადრე ვისწავლდი და ნუ გამიადვილდება და სასიამოვნოც იქნებოდა. თქვენი წიგნი, რომელიც ახლოს მომავალში გამოვა, იქნება დასურათებული, ილუსტრირებული. არის ახლა რაღაც ნაწილი, რა თქმა უნდა, როგორც ეს სურათები, რაც ინტერნეტ მასალიდან არის, იმიტომ რომ ყველაფერს ვერ გადაიღებ. ესე იგი, ესე გამოიყურება, ეს წიგნის გარეკანი იქნება. დიახ. თქვენ ხართ გარეკანზე? კი. ჩატარეთ როგორი კონკურსი სოციალურ ქსელზე, Facebook-ზე. და ეს არის სწორედ აი ამ კონკურსის შედეგი. გამარჯვებულები ამ კონკურსზე რქვა ესეთი ყველაზე ლამაზი თვალები, ვეძებთ ყველაზე ლამაზ თვალებს საქართველოში. ძალიან, ну, ბევრი კონკურსანტი მყავდა, ასე ვთქვათ, მაგრამ ну, საბოლოო ჯამში 20 ადამიანი ავირჩიე, ვინც ერთად კონკურსანტების სიაში შევიდა. და ну, აქ იყო პირობები, რომ ხმების რაოდენობა ვისაც ყველაზე მეტი ექნებოდა, ორი გამარჯვებდა და შემდეგ დავამატე ჩემი ფავორიტიც, მესამე, გაუკეთე მაკიაჟი, გადავუღებ პროფესიონალურ ამ სტუდიაში. თქვა რამდენიმე სიტყვით რო გითხრათ, რაზე არის ეს წიგნი? სახის მოვლაზე, როგორ შეინარჩუნოს ქალმა ეს ბუნებრივი სილამაზე, ანუ რა შეიძლება, რა არ შეიძლება, კონკრეტული ინსტრუქციები, კონკრეტულად ასევე როგორ უნდა წაისვა, ასევე ესეთი უსაფრთხო კოსმეტიკა რომელი არის. აი ხშირად მაგალითად შეიძლება არა ვარ მართალი, მაგრამ შესაძლოა შევდივარ პარფიუმერო მაღაზიაში, სადაც ასევე კოსმეტიკა იყიდება, აი რომ ვკითხულობ, რომ ვეკითხები კონსულტანტს, რომ აი სად გაქვთ ისეთი პროდუქცია, რომელიც არ არის ტესტირებული ცხოველზე, საერთოდ ვერ იგებენ რაინაცა ველაპარაკები. ფოტოშიც მე გადავხედე ხელნაწერს და იქ ძალიან ისეთი კრიტიკული შენიშვნები არის. ანუ ცნობილი ბრენდები, ფირმები გაკრიტიკებული თქვენს წიგში. ხომ არ ფიქრობთ ხომ რომ შეიძლება თქოთ მან წიგნის გამოსვლის შემდეგ მათი მხრივ რაიმე რეაქცია მოყვეს? იცით, იმდენმა ორგანიზაციამ და ადამიანებმა ააკეთა ბოიკოტი მათ წინააღმდეგ, რომ აი ნამდვილად ჩემს კრიტიკას აიტანენ. უბრალოდ მე მინდოდა, რომ ქართველი მკითხველიც უფრო გასაგები ყოფილიყო. დღევანდელ დღეს იმდენად ბევრი ბრენდი
გამოვიდა, რომლებიც არ აკეთებენ ცხოველზე ტესტირებას, უბრალოდ საჭიროებაც აღარ არის. შეიძლება გააკეთო კოსმეტიკა, პარფიუმერია და ცხოველზე არ შეამოწმო. შეამოწმო კლინიკურად ადამიანზე, რაც უსაფრთხოა, უმტკივნეულოა, უბრალოდ ეს კომპანიებისთვის თანხებს უკავშირდება, იმიტომ რომ მოხალისებს ამაში თანხას უხდიან და ეს არაწყობთ. მოდით ამ წიგნის მიხედვით გავუკეთოთ ვიზაჟი ცნობილ ქართველ მოდელს, ჩემთვის ძალიან საყვარელ რესპონდენტს, ლამაზ მარიტა ჯანაშიას და ნახოთ როგორია თქვენს მიერ შემოთავაზებული, თქვენი წიგნის მიერ შემოთავაზებული ვიზაჟი. მარიტა, მოგესალმები, დიდი მადლობა მობრძანებისათვის. როგორ ხარ? კარგად, თქვენ? დიდი მადლობა, კარგად. ეს გოგო უმაკიაჟთა ძალიან ლამაზია, მაგრამ მე უნდა გაგაცნოთ, ეს არის მან დაწერა წიგნი. თუ როგორ უნდა მოუვაროთ ხალბატონ სპეციალურად ქართველი ხალბატონებისათვის, როგორ უნდა მოუვაროთ თავზე, როგორ გავიკეთოთ მაკიაჟი. ეს თქვენ ხართ პირველი ადამიანი, ვისაც აი ამ წიგნის მიხედვით გაუკეთებენ, არა? თავად ავტორი გაგიკეთებთ მაკიაჟი ვიზაჟი. დავიწყოთ? როგორ იწყებთ ხოლმე? თავიდან უკვე რაღაც წარმოსახული გაქვთ, როგორი იქნება? ტიპაჟის მიხედვით მარიტა არის ისეთ მუქ ფერებში, არ უფრო ისეთ ყავისფერ ფერებში, ყავისფერ ტონებში და ამას უფრო ვფიქრობდი საღამოს სტილის მაკიაჟში, ძალიან მოუხდებოდა. მოდის კვირეულებზე მე. ხო, შეგიძლიათ თან მოვერეობა, რომ დაახლოებით 5 წუთი შეკეთება ხოლმე მაკიაჟს და ცოტა ის ისეთი დაძაბული ზიარ ხოლმე, არ ვიცი როგორი გამოვა. თან უნდა მოგუყვეთ რას აკეთებთ. ნუ ყველა საიდუმლოს ნუ მოგუყვებით, არ გვინდა, მაგრამ ნუ ძირითადი. ეს არის საყოველდღიურო მაკიაჟი, ეს არის თვალის კონსილერი. ანუ ეს არის ერთგვარი ბაზა. ეს ბაზა გვაძლევს საშუალებას იმისთვის, რომ ნებისმიერი თვალის ჭრილი, რასაც მე გადაუსმებთ, დააჩდეს, ასე ვთქვათ, თანაბრად და ფერი დიდხანს შენარჩუნდეს, ანუ პიგმენტი. თუ წაიკითხეს ეს რაღაცა, რაც გაქვთ უკვე ხელნაწერი თქვენი წიგნის თქვენ მახლობლებმა და რა შეფასებებია? ჩემო ოჯახის წევრებმა უკვე მოასწრეს წაკითხვა, ძალიან მოსწონთ. ჩემი და არის ყოველთვის ესეთი ძალიან კრიტიკული და მისი აზრი მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყოველთვის ობიექტურია. ძალიან პრაქტიკულია ეს წიგნი. პრაქტიკული ამდენად, რამდენადაც უბრალოდ ამარტივებს მაკიაჟის გაკეთების პროცესს და ბევრ ამაზე პასუხს ცემს ადამიანს, რაზეც დავუშვათ იქ ვიზაჟისტი არ გეტყვის, დავუშვათ. თქვენს მეგობრებში რამდენად პოპულარული და აქტუალურია ვიზაჟისტარება? ძალიან ბევრი მზადდაქცევს ყურადღებას, რომ მე კურსებზეც ვიწყებ მაკიაჟს, რომ ის შეისწავლონ და თვითონ გარწმუნებული ვარ, ეს წიგნი ზამთრი ადამიანის სამაგიდო წიგნი ხდება, ახალგაზრდა ადამიანის, რომელმაც არის ის მაკიაჟის გაკეთება. თუ არის ამ წიგში რაღაცა ესეთი ისტორიული ცნობები? ცნობები არის ლეგენდების შესახებ, აი რომელთა გარეშეც ფაქტურად წარმოუდგენელი იქნებოდა საერთოდ მაკიაჟი და კოსმეტიკა. პირველად ეგვიპტელები იყვნენ, თუმცა მათზე პირველად მესოპოტამიის ქალები იყვნენ, რომლებიც თქვათ ტუჩის საწყს აკეთებდნენ. უბრალოდ არა ტუჩის საწყს, უბრალოდ ილამაზებდნენ ტუჩებს, ასე თქვათ ნაკლებად ფასეული ქვებით. შემდგომ პირველი ტუჩის საწყი შეიქმნა იყო ეგვიპტეში და გააკეთეს სამი ინგრედიენტისგან. ეს იყო ყვავილი, ფუკუსი, ხნა და კიდე ქიმიური ნივთიერება და ამ სამ ინგრედიენტის ერთმანეთთან შერწყმით გამოდიოდა, რომ ის კლავდა ადამიანს და პირველ ტუში საწნობილი არის ეწოდა სასაკვირო კოცნა. ხო მარტო, რამდენი დიდი მნიშვნელობა აქვს პოდიუმზე ვიზაჟს? მაგიაშ. დრილი დინიშნობა აქვს, რადგან ნახევარ ეფექტს აკეთებს ვიზაჟი და რთულებს მათ, ნახევარ ეფექტს აკეთებს უკვე ტანსაცმელი და ტანსაცმელი კიდეც უკვე მაკიაჟი ტანსაცმელი. ყველაზე უცნაური მაკიაჟი რაც კი გაკეთებული ქონიათ? ყველაზე უცნაური მაკიაჟი იყო ჩვენებაზე არ ქონია, მაგრამ ხომდა ერთ-ერთი კატალოგის გადაღებაზე. გალიანოს კატალოგის გადაღება და ხომ ძალიან მნიშვნელოვანი. ეგ ცოტა ხმამაღლა თქვით რა ეგ გალიანოს კატალოგის გადაღება. ძალიან მნიშვნელოვანი მაკიაჟი იყო თვალებზე, ქონდა 715 საკრული ქათმის ბუმბული. მე მგონი საიმედო ხელში ხართ მაგრამ და მე ხელს არ შეგიშლით. მონდომები დაველოდები და ინტერესით თურიკი დასრულდება.
მე დაგტოვეთ ხელი არ შეგიშალი და მე მგონი დროულად მოვედი. უკვე დასრულდა და ძალიან ლამაზია. მართლა ძალიან ლამაზია. ბაჩვენოთ ამ გოგოს არა? ესე იგი მე დაგცხონთ ის პატარა სარკე გვაქვს. დიდი სარკეც გვაქვს. დიდი სარკე. მოდი თქვენ მაგითი მე ამ. კი და ოში ჩაიწეთოს. მედით. აბა მარიტა. Да это ძალიან ლამაზია, მართლა ხეთ მაკიაჟი როგორც მომწონს. მარიტა მაყურებელს დავანახოთ. მე მგონი თან ესეთია, ცოტათი მხატრული, მაგრამ თან ბუნებრივ, თან ახლოს და რა თავარია? საღამოსეთ შეგვიძლია. კი, საღამოსეთ შეგვიძლია. კი. და ეს გოგო კიდე უფრო გალამაზია. ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ, ველოდებით უკვე ყველა ერთად. ახალი წიგნის გამოსვლას. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ. ასეთი იყო გადაცემა ცხოვრება მშვენიერი. დღეს მე ამით გემიშვიდები. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მომავალ ვერას საღამოს 9 საათამდე.